გუნდის ლიდერის და პრემიერ მინისტრების მხარდაჭერა, როგორც ბატონი ბძინა ივანიშვილის თავის დროზე, როცა ის იყო ივანიშვილს არ შესწრები ხართ როგორც მერი. ის იყო, როცა ის იყო პრემიერ მინისტრი და მე ვიყავი მინისტრი და როცა მან წარმოადგინა დედაქალაქის მერად, შემდეგ უკვე ძალიან დიდი მხარდაჭერა მქონდა მაშინდელი პრემიერ მინისტრის ბატონ ირაკლი ღარიბაშვილისგან და დღემდე ძალიან დიდი მხარდაჭერა მაქვს მოხვედი პრემიერ მინისტრის ბატონ გიორგი. ჩვენ ყველანი მოქმედი ჟურნალისტები ვართ ბატონ დავით და არაერთხელ